Salami ბატონო ბადრი, სალამი მაყურებელს. ჩვენ ერთხელ ჩავიწერეთ უკვე ეს გადაცემა და ტექნიკური რაღაცა არასრულყოფილება დაგვემართა და გამოვიდა რომ ხმა არ ქონდა ვიდეოც, ამიტომ ახლა გვიწევს გამეორება. მოგესალმებით ყველას მაყურებლებს და ალბათონეს თქვენს მოგესალმებით. ეს ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ტერმინი კავკასია ჩვენს რეგიონს და ჩვენს გეოგრაფიას, ასეთ პოლიტიკურ გეოგრაფიას უფრო ვიდრე გეოგრაფიულ გეოგრაფიას დაარქვა რუსეთმა. და ამაზე ვისაუბროთ, რატო დაარქვა, რა უნდოდა და რას მიაღწია საბოლოო ჯამში. კი ბატონო. სანამ აი ზუსტად იტაბი რამ თემაზე გადავიდეთ, ერთ რაღაცას წინასწარ პატარა შესავალს გავაკეთებ, რომელიც თქვენს წინის წინა გადაცემასთანაც დაკავშირებულია. წინის წინა გადაცემასთან, სადაც საუბრობდით იმაზე, რომ საჭიროა ესე იგი ჰოლისტური მიდგომა. ჰოლისტური მიდგომა. ეს ნამდვილად ესეა პრობლემაა, სერიოზული და დიდი პრობლემაა და კამათიც არ იყო იმაზე. დღესაც წესით უნდა იყოს, რომ ჰოლისტური თუ piecemeal, holistic or piecemeal, ანუ დაცალისალკევებული piece რო ნაწილია. ხო და ესე იგი მოდერნის დროს უფრო piecemeal იყო, იმიტომ რომ კონკრეტიკა უნდა კონკრეტული მიღწევები უნდა და ასე შემდეგ. იგივე არის პოსტმოდერნშიც. პრინციპში კონკრეტიკა და დღევანდელობა და ამ წუთის მიერ აინტერესებდა მთლიანი არ აინტერესებდა, მაგრამ ეს პოსტმოდერნიზმი თან ისეთია, რომ პოსტმოდერნიზმში დააბრუნდა ყველაფერი ის, რაც მიჩქმალული იყო დაუშვათ მოდერნიზმის დროს. დააბრუნდა ძველი და უძველესი და ძალიან უძველესი დროები დააბრუნდა, ასე ვთქვათ. ხომ შემდეგი ინფორმაცია გაიზარდა, ეს ინფორმაცია საზოგადოებაში ცხოვრობდა, ამიტომ ჩვენი ხანგრძლივი 2 მილიონი წლის არსებობის განმავლობაში რაც გავიარეთ, ყველაფერი შემოვიდა ჩვენთან, ზოგი არქეოლოგიით, ზოგი ისტორიით, ზოგი მითოლოგიით და ასე შემდეგ. და მაგრამ ხომ ვართ სადღაცა რა და ეს ყველაფერი ამ პოსტმოდერნიზმში ეს ყველაფერი არის მთლიანი. მიუხედავად იმისა, რომ შიგნით დანაწევრია, მაგრამ მაინც მთლიანია და ანუ ერთი მთლიანი ერთია. რახან მთლიანი ერთია. მოდერნიზმს დაუპირისპირდა ჰოლისტიკური მიდგომით. მე მგონი კი, იმიტომ რომ უბრალოდ მოდერნიზმი კი არის მოდერნიტია. მოდერნიტი და მოდერნულობა და პოსტმოდერნულობა. ეს მდგომარეობა ისეთი, როგორობაა. და კი ბატონო, ეს იმიტომ ყველაფერი ინფორმაციაზე როდესაც გაკეთდა აქცენტი, ხომ? ყველა რაც ინფორმაცია ძველი, ახალი, არარსებული, ყველაფერი ჩაყრილია ამ პოსტმოდერნიტში და მოკლედ მაგიტომაც გვიჭირს. და მაინც საჭიროა რომ მთლიანი ხედვა გქონდეს, ხომ და მთლიან ხედვაში უფრო ყველაფერი კარგად გამოჩნდება. თორემ მარტო დღევანდლიდან თუ უყურებ, გამოვა რომ დღეს რასაც ამობენ ის არის ყველაფერი. ეს არის. დიდი სურათი გვჭირდება ყველაფერი. ხო, კი ბატონო. აი, აქედან გამომდინარე ვთქვათ ის რომ ამხელა არსებობის მანძილზე ხომ ძალიან ბევრი ეპოქა გამოვიარეთ და ეს ეპოქა ყველაფერი დღეს ერთში არის ჩადებული. ხომ? ამიტომ ძველი სახელები გავიხსენეთ და ის რაც მოდერნიტის დროს გვეგონა რომ აი ზუსტად ესეა, მოდერნულობის დრო. ჩვენ ვიცით რა არის, ხომ? თურმე აღმოჩნდა რომ ჩვენ ვიცით, მაგრამ ჩვენ ბევრი რამე ვიცით. და აქედან გამომდინარე, რაც შეეხება სახელებს, რომლებსაც ჩვენ ვარქმევდით, ჩვენ თავს ხვები გვარქმევდნენ ჩვენ და ასე შემდეგ, ხომ? ეს სახელებიც იცვლებოდა. იმის და მიხედვით თუ რომელ ეპოქაში ვინც უფრო მეტი საშუალება ჰქონდა დაეტოვებინა თავისი კვალი. და სხვათა შორის ჩვენს რაღაც კვალს ვტოვებდით. და შეიძლება ის სახელდებიდან თუ გამოვართ, ხომ? ჩვენი კვალია დარჩენილი ამ სახელებში, რომელიც არა მხოლოდ ჩვენ გვეხება, არამედ
ეხება მინიმუმ რეგიონს, მაგრამ იმდენი რამე ძველი მაგრამ არიან კი, აგერ არიან ლინგვისტები, რომელიც ჩვენ კვალს მთელ მსოფლიოში ხედავენ. რა თქმა უნდა, კი ბატონო, ხედავენ ასე და არა მარტო ლინგვისტიკაში, ანუ ენობრივ კვალს ხედავენ, არამედ მიღწევებსაც, მაგრამ სამწუხაროდ ეს მიღწევები, უდიდესი მიღწევები, გარდამტეხი მომენტები ძალიან ძველია. ხომ და თანამედროვე ტექნოლოგიას რაც შეეხება, იქ რა სახელსაც გვარქმევენ, რა აი იმ სახელის დარქმევა გვიშლის ხელს, თორე ჩვენ შევიტანდით. იმ სახელის დარქმევა მე ძალიან ბევრ შინაარსებს და აზრებს ანუ ძალიან რევს. და ზოგჯერ პირიქით საპირისპიროც კი გამოდის იმის გამო, რომ ისეთი სახელი დაგვარქვეს, ჩვენი თითქოს და ჩვენი არსის შეცვლა უნდათ. დიახ, ესეთი მომენტიც იყო, რომ სიტყვა ნიშანია, აღნიშნულია რაღაც. თუ რაღაცის აღნიშნულია სიმბოლოთი, შეგიძლია ნებისმიერი რაღაც აღნიშნო, ხომ და დაახლოებით ასე გამოვიდა. და ამიტომ ერთია სახელდება რა გაქვს და მეორეა კიდევ ამ სახელდების მნიშვნელობა. მოდერნულობის დროს მნიშვნელობა სახელს, სიტყვას თავისი კონკრეტული მნიშვნელობა ჰქონდა. შეიძლება რამდენიმე, შეიძლება ძალიან ბევრიც, 100 მაგალითად და ასე შემდეგ, მაგრამ გამოკვეთილად ჰქონდა მნიშვნელობა. და შემდეგ სიტყვა მნიშვნელობა დაკარგა, როგორც თქვენს და ამიტომ ენას კი დამთავრდა, დასრულდა, ენის ისტორია დასრულდა, ამასაც კი ამბობენ და გამომშვიდობება ენასთან, ესეთი მიმართულებაც კი იყო. მერე თითქოს დაბრუნდა ავტორის დაიკარგა, იმიტომ რომ ავტორი გახდა ყველა, ვინც წაიკითხავდა. ვინც ნახავდა ან შეხედავდა იმას, რაც დატოვა. ხომ, ვინც შეხედავდა, ვინც წაიკითხავდა, ისი ავტორი იყო და ამიტომ თავისებური შეხედულება ჰქონდა და როდესაც ინტერპრეტაციებით მერე გადმოსცემდა. აი სწორედ მაგაშია საქმე და ამიტომ თითქოს მნიშვნელობა დაკარგა, მაგრამ შემდეგ მნიშვნელობა დაბრუნდა, ოღონდ დაბრუნდა როგორ ესე იგი მრავალმნიშვნელოვანი გახდა და ესე იგი აი ეს მომენტიც დაუბრუნდა ძალიან ძველ დროს, დაუშვათ ეგვიპტურ დროს დაუბრუნდა, როდესაც ერთი ტექსტი, ხომ, იეროგლიფებით დაწერილი ტექსტი, ხომ, შეიძლება სხვადასხვანაირად წაგეკითხა. იმის დამიხევით თუ როგორ ხასიათზე, იმის დამიხევით თუ ვინ კითხულობდა, ხომ და აი ეს მომენტი დაბრუნდა და როცა ტექსტს ხედავთ, ხომ, ჩვენს მნიშვნელობას ვდებთ იმ ტექსტში. დაბრუნდა, კი ბატონო, ტექსტი დაბრუნდა, გვაქვს, მაგრამ ჩვენ მნიშვნელობას ვდებთ. ამიტომ როცა ინგლისელი რაღაცას იტყვის, ეს თავის მნიშვნელობას ებს და ჩვენ თუ არ ვიცით ის რეალობა, რომელიც ამერიკაშია, რომელიც რუსეთშია მაგალითად, რომელიც სხვაგან არის, თუ ის რეალობა არ ვიცით, მაშინ ჩვენ შეიძლება სიტყვა ავიღოთ, სახელი ავიღოთ, მაგრამ ამ სახელს თავისებურ მნიშვნელობას ვანიჭებთ, ხო? და ამიტომ არათუ მნიშვნელობა, არამედ ინტერპრეტაცია ერთი კარგი სიტყვაა, ანუ განმარტება ესე რომ ვთქვა, ხო? მაგრამ კიდევ არის გაგება, აი ეს გაგება. understanding იქნება, ხო? აი ეს გაგება უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორ გვესმის ინტერპრეტაცია შეიძლება ხელოვნურად გაუკეთო და რაც მოვიგონო და ინტერპრეტირება გაუკეთო ვიღაცის ყურისთვის. ხო, მაგრამ გაგება არის ფანტაზიორო, შეიძლება საერთოდ, როდესაც ვკითხულობდი ასე არ გავიგე, მაგრამ მე ვიფანტაზიორე და როგორც მაწყობდა, ისე გადმოვეცი. და დღეს ეხლა რაც არის, აი აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი რაც არის ჩემის აზრით არის ის, რომ როდესაც სიტყვებით გველაპარაკებიან, ზოგიერთი გვატყუებს ამ სიტყვებით, რომ რა ქვია, მე იმას ვამბობ, რასაც თქვენ ფიქრობთ. არაფერი მაგდაგვარი, რა თქმა უნდა, დუგინი იმას ამბობს და როცა სარბაზის ფონზე გვემუქრება, ოდიში ტანკის ფონზე გვემუქრება, ცხინვალი და ამას გიზამთ, იმას გიზამთო, ეს ერთია, ხო? ეს მოდერნითია. ხოთა როდესაც შემდეგ დღეს უკვე ვიდეოში გვეუბნება რომ ჩვენ გვიყვარს ქართველები იღიმება წყნარ ლაპარაკობს და ამ წყნარ ლაპარაკში ამბობს რომ ევროპაში მეხუთე კოლონაა და ეს მეხუთე კოლონა გასაჟღლეტია.
არ უნდა იყოს. ლიბერალები და ევროპელები არიან ევროპაში მეხუთე კოლონა. ხო და საქართველოში კიდევ ჩვენ გვიყვარს ქართველებიო, მაგრამ თუ მათ არ უყვარვართ და არ უნდივართო, მაშინ რას ვიზამთო, ისე მოექცევით, როგორც შევძლებთ, შეგვიძლიაო. და ესე იგი საქართველოშიცო აი ეს მეხუთე კოლონაო, გასაგებია, ხო, ვისაც გულისხმობს. Надо уничтожить и растоптать. თუ ესეთი რაღაცა. და რეალურად ამ მეხუთე კოლონაში ზოგადად ქართველობას, ანუ ჩვენს ქართველებად თავის შეგრძნებაზე ლაპარაკობს. ამის განადგურება უნდა. კი ბატონო, აი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, რომ რაც როგორც კი შემოვიდა რუსეთი ფაქტობრივად ყველაფერი, რასაც ისტორიის განმავლობაში დაერქვა ქართული, ხო? აი იმ ქართულის წაშლას ცდილობდა ყოველთვის და გაქრობას ცდილობდა და მის ჩანაცვლებას ცდილობდა ათასნაირი, ესე იგი, ხო, აი ესეთი შესავალი შეიძლება ამასთან დაკავშირებით და ვთქვათ ახლა კავკასიის შესახებ, ტერმინის შესახებ, სახელის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი დღევანდელი თემა, ხო? ყველანი ჩვენ შეჩეული ვიყავით იმას, რომ კავკასია გვესმოდა, გვეამაყებოდა ჩვენ, რომ აი კავკასიაში დაიბადა პირველი ადამიანი თითქმის 2 მილიონი წლის წინ და შემდეგ იგი გავრცელდა მთელს ევროპაში. ამიტომ საქართველოში. ხო, არა, საქართველოში, მაგრამ ესე იგი, როდესაც ეს ინფორმაციის გაცვლა ხდება რუსეთის გავლით, ხომ? აი, აქ უკვე სიტყვა საქართველოში გამოიღებს და კავკასიას ჩადებს. დაკარგული იყო და უფრო აი ახალი სახელი დაარქვა ამ რეგიონს. ეს სახელი რუსეთმა რეგიონს დაარქვა, იმიტომ რომ წაშლილი იყო სახელი ქართული. და რა ქვია, ერთ რაღაცას გავიხსენებ, მოსკოვში იყო ერთი ბავშვების აღსაზრდელი ცენტრი, სადაც წამყვანი იყო ქართული ცეკვა და 2 თუ 3 ხელმძღვანელი ყავდა ამ ჯგუფებს, რამდენიმე ჯგუფი იყო. ხო, სხვათა შორის ქართულსაც ასწავლიდნენ იმ ცენტრში, სომეხი თბილისელის შვილი იყო დირექტორი და მშვენიერი კაცი იყო და აი 2006 წელი გახსოვთ, ხო? მანამდე ყოველთვის იყო გრუზინსკი ტანეც, ქართული ცეკვები და ვინ არ დადიოდა ამ ქართულ ცეკვებს. ქართული ცეკვები ერქვა. სიმღერებს თუ მღეროდნენ, ისის ქართული სიმღერები იყო, მაგრამ 2006 წელს რაც მოხდა ისიც, ხო? დაგვიწუნეს. იმიტომ რომ ჩვენ თურმე რაღაცაში რა ვიცი, აბა ისე არ ვფიქრობთ, როგორც რუსეთი თulis რომ ჩვენ უნდა ვფიქროთ. და ეს ორგანიზაცია, კულტურული დაწესებულება იზოლებული იყო. კავკასკი ტანცებად და კავკასკი ტანცი და ერქვა იმ ქართულ ცეკვებს, რომელსაც ასწავლიდნენ. აი ესეთი სიტუაციები იყო. და რეგიონის შემთხვევაშიც ხომ ფაქტობრივად ესეთი დამოკიდებულება გამოვიდა. არაწყობდა ქართული და დაარქვა ახალი სახელი, რომელსაც თავისი უფლება რა თქმა უნდა ჰქონდა ბატონო. ხო, ეხლა ჯერ ვთქვათ, რატომ აღარ შეეძლო დაეტოვებინა ძველი დამოკიდებულება, მდგომარეობა, რომ ეს რეალურად ეს ცივილიზაცია, ხო, ქართული ცივილიზაცია მთლიანად კავკასიონის ქედის გარშემო სუმთლიანად რო ეს რო ქართველობის არეალია, ეს რატო არ აწყობდა? დიახ, და ცივილიზაციის დონეზე იყო ეს ასული და არა ტომის დონეზე იყო დარჩენილი. ეს ყველაფერი, ხო? და აი ერთი მიზეზი, რატომაც აწყობდა ალბათ, შეიძლება წინასწარ გამიზნული და არც ქონდა ეს გათვლა, მაგრამ აწყობდა, რომ ცივილიზაციას თავისი სახელი წაშლოდა. ამიტომ შემოიტანა სხვა. ეს ერთი მოქმედება. და მეორე მოქმედება ის არის, რომ ის რაც ქართულის ქვეშ იგულისხმებოდა, ან იბერიულის ქვეშ იგულისხმებოდა, დაანაწევრა. დაჩეხა ნაწილ-ნაწილად და ესე იგი ქართველი და ქართული იმიტომ აღარ უნდა რომ ქართველი და ქართული ტომი არ არის, მაგრამ ეთნიკური ჯგუფი არ არის.
ენა არც ქართული ენა ეთნიკური ენა არ არის. ეთნიკური ენაზე ლაპარაკობენ ქართლელები, კახელები, მთიულები, გურულები, მეგრელები, რა ქვია, რაჭოლები და ასე შემდეგ. და ესე იგი ცივილიზაციის ენა და ცივილიზაციური გაგება რომ არ ყოფილიყო, ამიტომ არ აწყობდა ეს და ალბათ ამის გამო შემოვიდა სიტყვა კავკასია და დამკვიდრდა. ხო ვთქვით რომ თავისი უფლება ჰქონდა ამ სიტყვას რომ დარქმეოდა მთელ რეგიონს, იმიტომ რომ საქართველოს არ იყო იმხელა რამ ხელას იყო მე-13 საუკუნეში. მისი გავლენაც, მისი კეთილი გავლენაც არ იყო იმხელა. შემცირებული იყო, ხო. დიახ, შემცირებული იყო და ის შემცირებული იყო ნაწილ-ნაწილად. ხო, მინიმუმ 3 ნაწილად იყო გაყოფილი და თუ სამთავროებსაც ძალა მიეცემოდათ, ის სამთავროები კიდევ ცალ-ცალკე იქაჩებოდნენ ბოდიში ამ სიტყვას ვიხმარ. ხო? და უბრუნდებოდნენ ფაქტობრივად ეთნიკურ მდგომარეობას უბრუნდებოდნენ და ფაქტობრივად თუ ჩვენ დღეს ვამბობთ სიტყვა ეთნოს, ხო? ეს სიტყვა 50 წლის წინ, კარგი, 100 წლის წინ, ხო, იყო ტომი. ტომი იყო ეს სიტყვა. და ესე იგი ეთნიკური ჯგუფი არის ის, რაც გარკვეული დროის მანძილზე არ გამოიზარდა. ტომი რო გაფართოვდა და გაიზარდა. არც ბოტანიკას არ აქვს, ბოტანიკას აქვს მნიშვნელობა. არც ბიოლოგიას არ აქვს მნიშვნელობა და არც ენის ცოდნა არც არ აქვს მნიშვნელობა. ერთობლივად ცხოვრობენ, აი ეს ეთნიკური თვისებები უჩნდება იმას. და ეს არის ეთნოსი. ხოლო ადრე ამისთან ეთნოსი ბევრი წლების განმავლობაში ცხოვრობდა ერთად და ტომი იყო. და არსად არ მიდიოდა, ხო? და დღეს მოძრაობა დიდია და ამიტომ ტომები აღარ არის ეთნიკური ჯგუფი. და თუ ჩვენ გადავალთ იმ დროში, როდესაც იყო ბრინჯაოს ხანა და ნეოლითი როცა იყო, ხო, იმ დროში თუ გადავართ, მაშინ ტომები იყო. რაც არ უნდა დიდი გაერთიანება, დიდი სახელმწიფო ყოფილიყო, ეს დიდი სახელმწიფოც ტომობრივი გაერთიანება იყო და არანაირი კავშირი არ აქვს, არც მონათმფლობელურ, არც ფეოდალურ და არც კაპიტალისტურ, ბურჟუაზიულ და სოციალისტურ სახელმწიფოებთან. არ აქვს კავშირი. და ეს სახელმწიფოები სხვანაირი იყვნენ და ჩვენს სინამდვილეში ხომ ფაქტიურად ესე იგი როგორადაც ჩამოყალიბდით ამდენი საუკუნის განმავლობაში იმის გაქრობა უნდათ და იმის ჩანაცვლება უნდათ კი არა დღესაც უნდათ პირვანდელი მდგომარეობით. ხო? აი 3000 წლის ჩვენ რო გავუკეთოთ, რაც უნდა დაემართოს ძალიან უახლოეს წლებში და დეკადებში რუსეთი უნდა დაპატარავდეს მოსკოვიამდე და რეალურად ამას ჩვენ გვიშვება, რაც თავის თავზე უნდა გადაიტანოს უახლოეს მომავალში. აი რუსეთში მცირე ხალხები ბევრია. ის მცირე ხალხები მართლა ტომობრივ მდგომარეობაში დარჩნენ, მაგრამ გადაადგილების საშუალებები და გეოგრაფია, ესე იგი მოძრავი გეოგრაფია ძალიან შეიცვალა. ამიტომ აღმოჩნდნენ, სხვა მდგომარეობაში განსხვავებით განვითარებული ერებისაგან, რომელსაც დამწერლობაც ჰქონდა, ისტორიაც ჰქონდა, დამწერლობითი მწერლობის ისტორია ჰქონდა და არა დაძეპირებული. და საერთოდ ცივილიზაციის საკვანი იყო. დიახ, კი ბატონო, ცივილიზაციის საკვანი. ეს ერთი მომენტი, რატომაც შეიძლება აწყობდა შეცვლა ამ სახელისა, ხო? და მეორე თქვით და მერე კითხვას კი არა, რაღაცა კონტრარგუმენტები უნდა მოვიყვანოთ ახლა იმათთვის, ვინც რაღაცა კომენტარებს მიწერენ და რა კომენტარებია მერე ვიტყვი. კარგი. მეორე შეჩვეული ვიყავით ამ იმას კავშირი რასისტულია ეს თეორია, იმიტომ რომ რაღაცას კლასს ცივილიზაცია და ცდილობს ამას გადაყვანას. მრავალი ტომი იყოს და მრავალი ავიცი მინადიროს მრავალი. ესეთი ამის შეიძლება ვილაპარაკოთ იმ განმილ სახელებზე, რა სახელების გვერდა საუკუნეების განმავლობაში, ხო? ამაზე მინდა ახლა გადავიდე ამ
ცოტა გაფუჭდა ინტერნეტის ხარისხი და თქვენი გამოსახულება იჭედება. აი ახლა თქვენს. ხო, რაღაცა გაგვიფუჭდა. კაი, გავაგრძელოთ მაინც საუბარი, იმიტომ რომ ხმა ისმის და გამოსახულებას არ აუშავს. აი, რაც შეეხება ჩვენს იდენტობას, ხომ? პირველი იდენტობა ჩვენი, რომელიც გქონდა და ისტორიულად დაფიქსირებულია, მაგრამ ისტორიული წყაროებით არის დაფიქსირებული, ეს წყაროებია თვითონ ისტორიული, თორემ ამ წყაროებში რასაწყობი არის მითოლოგიაა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა და მე მიყვარს მითოლოგია მაგალითად. ბევრსაც აინტერესებს და მოყვარს, რა თქმა უნდა. და აი ამისთანა პირველი ჩვენი იდენტობა განგვისაზღვრეს ბერძნებმა, ძველმა ბერძნებმა განგვისაზღვრეს პირველი ჩვენი ეს იდენტობა ესეთი და პრინციპში ალბათ ერთი სახელი არც ჰქონდა, მაგრამ ეს ერთი სახელი, რომელზეც ახლა ვფიქრობ, ეს არის კოლქიდა. სიტყვა ბერძნულია, მაგრამ ძირი არის კოლ. ხო? ბერძნულია სიტყვა და ეს შეგვარქვა. ახლა რაშია საქმე? ძველი საბერძნეთი იყო დასავლეთ ნაწილში, ძველი საბერძნეთი შემოვიდა შავი ზღვის გარშემო, შექმნა კოლონიები, ქალაქები, ადგილობრივ მოსახლეობასაც უკავშირდებოდა და გავლენას ჰქონდა ადგილობრივ მოსახლეობაზე და სახელის თვითონ დაარქვა, მისი დაარქვა, მაგრამ ისიც ითქვა, რომ ეს კოლხი, ხომ, ადგილობრივები ასე ეძახდნენ თავის თავს, ხომ? და გარკვეულ არეალს დაარქვა ეს სახელი. ეხლა შეიძლება ძველ ბერძნებამდე, ხომ, ასირიელებს თურმე დაუპყრიათ ეს კოლხეთის სამეფო. ხო. და დღეს ხას უძღვავენ იმას, რომ მეფე აიეტი იყო. აიეტს რა ვიცი, აბა გვარი შეიძლება არ ქონდა, მაგრამ ასახელი ქონდა და ესე იგი დინასტია იყო. ნუ სანამ ღმერთი იყო, მანამდე დინასტია იქნებოდა, მაგრამ როგორც ზოგიერთი ქართველი მწერალი ფიქრობს, აი მინოსი რომ იყო, ხო? მინოტავრის მამა რომ იყო. იმან ჩაუწყო კოლხეთ საქმე ისე რომ თანდათან ნელა დაიშალა კოლხეთი. და ესე იგი აი ეს ასირიელები, რომლებმაც ბერძნებამდე ადრე დაიპყრეს, დაამარცხეს კოლხეთის სამეფო და ასე შემდეგ, ხო? იქ ჩაწერეს ესეთი რამე. კოლხეთის 40 მეფე დავიმორჩილეთ. 40 მეფე ყავდა. გასაგებია, ახლა ესეთი მეფეები ყავდათ ამერიკელ ინდიელებსაც. ხო? ოღონდ უკვე ჩვენ დროში ყავდათ ასე. და ძველ დროშიც ესე იყო. შეიძლება რაღაც რელიგიის თუ კონკრეტული სამთავროები და ერისთავობები და რაღაცაები კოლხეთის დროშიც ესე იგი 40 ხო, მაგრამ სამთავრო ტომი აღარ არის. სამთავრო ტომი არ არის და არც საერისთავო არის ესე იგი ერის ბელადის თუ მეფის მიერ დანიშნული გუბერნატორი რა ესეა, გუბერნატორი გვარია, ერისთავი გვარად გადაიქცა მერე. ხო, რას ვამბობდით, ესე იგი რომ ასირიელებმა რომ დაიპყრეს ხო კოლხეთი 40 მეფე 40 მეფე ყოლია, არა მარტო ერთი. და ახლა ბოლო დროს რამდენჯერმე იმეორებს ერთი და იგივე საიტი იმ ინფორმაციას, რომ ჩვენო ისტორიას ვივიწყებთ და ჩვენო ისტორია არ გვინდაო და ამბობს, რომ აბა რამდენი დინასტია ყავდაო საქართველოს ამბობს. ხო, და ეს დინასტია არის პირველი აეტი, მეორე ლაზეთის მეფე, მესამე დიაოხის მეფე. არა, კარგია, კი ბატონო, მაგრამ ესენი ტომობრივი გაერთიანებები იყვნენ, თუ გაერთიანებები იყვნენ და თუ გაერთიანებები არ იყვნენ, მაშინ კოლხეთში 40 მეფე გააერთიანა ღმერთის შვილმა აიეტმა, კი ბატონო. აიეტმა. ხო და ამიტომ მაგრამ ეს ჩვენთვის პირველი ესე იგი იდენტიფიკატორი იყო პირველი ეს ჩვენთვის. ხო, ალბათ იდენტიფიკატორი. კი ბატონო. გარე იდენტიფიკატორი, რომელსაც ძირში ჰქონდა აქაური სახელი, ასე თქვათ. აქაური. ეს აქაური იყო კოლ. ასევე აქაური იყო
ხი, კი, რომელიც სომხებთან არის კი. კი. იგივეა. და რა ქვია, მაგრამ ამის ალბათ პარალელურად თუ არა, ისევ აი ლეგენდების მიხედვით, მითოლოგიურად უფრო, ოღონდ უფრო ბიბლიური მითოლოგიიდან, ხომ? ამაზე კოლხეთზე უფრო ვრცელ ტერიტორიას ჰქონდა სხვების მიერ დარქმეული სახელი და ეს იყო გეორგია. ეს სახელი იყო გეორგია და როგორც კოლხეთი შეიძლება პირველი იყო მით უმეტეს აგერ რა ქვია ქრისტემდე 1500 წლით ადრე ცხოვრები ასირიელები ამბობდნენ რომ ეს იყო კულხა 40 მეფის ტერიტორია ხო? კი. და ზუსტად ასე ხო? მაგრამ ეს უფრო ბიბლიური სახელია და ორი ვარიანტია. ერთი ვარიანტია ის რომ აი ძველ აღთქმაში რომ წერია სიტყვა გეორგიოს აქედან მოდის. ეს ჩვენი დასახელება, ამას არქანჯელო ლამბერტი წეს, შეიძლება ჩვენ აქეთ ახალ დროში წეს, მაგრამ რასაც აღწერს ის ეხება ბიბლიურ ისტორიას ეხება ის. ხო? და ერთი ეს არის და მეორე არის კიდევ ამბობენ რომ ესე იგი გეორგია საქართველოს დაერქვა იმიტომ რომ წმინდა გიორგი იყო პირველი წმინდანი საქართველოში. ამასაც ამბობენ, მაგრამ ეს წმინდა გიორგის სახელი და დროშა აქვს მოსკოვსაც წმინდა გიორგის სახელობის არის ინგლისის სამეფო და ასე შემდეგ. და ჩვენ უფრო შეიძლება სხვა რეალობა გვიდევს, არა მხოლოდ ბიბლიური, არამედ უფრო მითოლოგიური ალბათ. და რას გვეუბნება ეს მითოლოგია, რომ ესე იგი გეორგია არ არის მარტო დღევანდელი საქართველო. გეორგიას არც არასოდეს არ ქონია საზღვარი. ანუ ესე იგი როგორც მაპატიეთ რუსეთი არ გაგვახსენდეს საქმით, იმიტომ რომ რუსეთს ფიზიკური საზღვარი არ გვაქვს, ჩვენ სადაც გვინდა იქამდე გავართოთ. ეს გეორგია ცნება იყო და რომელიც ცნებაც გარკვეულ ტერიტორიას ედებოდა. და ეს გარკვეული ტერიტორია, ესე იგი გეოგრაფიული, ესე იგი საზღვრებით, საბოლოო საზღვრებით არ იყო განსაზღვრული. უფრო კულტურული, რელიგიურით. ნუ თუ ჩავთვლით და შეიძლება კიდე ენობრივი ვიდრე გეოგრაფ, ხო? ენობრივის კონტაქტ ალბათ, ოღონდ ეს ენობრივი სიახლოვე, რომელიც იყო იმ დროს, როდესაც გეორგია დაერქვა, კონკრეტული საზღვრების გარეშე. და ამ საზღვრებში სამეფოები იყო, სახელმწიფოები იყო, ასე ვთქვათ, ხო? ტომები ცხოვრობდნენ ამ საერთო სახელის ქვეშ. ხო? და ეს საერთო სახელი პირველ რიგში ნიშნავდა იმას, რომ ბიბლიაში წერია ესეთი სიტყვები, როდესაც ნოე გადმოვიდა კიდობანიდან და ნახა რომ აქ პირველი რაც გააკეთა იყო ნოე ანთროპოს, ნოე კაცმან, გეორგიოს. და აი ეს გეორგიოს, ესე იგი იწყო, ნახეთ გეორგიოს რა კაი რამეა, იწყო საქმედ ქვეყანისა. ანუ ახშენება დაიწყო ქვეყნის. და ეს ქვეყნის ახშენება რა იყო? მაგალითად, ქვეყანას რა ვიცი მე იქ სტეპებში ვინც ცხოვრობდნენ, ისინი აშენებდნენ თავისებურად. ქვეყანას არ აშენებდნენ ისინი, ვინც მომთაბარეებამდე და მონადირეებამდე ადრე ცხოვრობდნენ, რომლებსაც შემგროვებლები ერქვათ. ის შემგროვებლები პირველი საზოგადოება, თუ შეიძლება საზოგადოება უწოდოთ, ხომ, არის ცალკეული ადამიანები, შეიძლება ოჯახები ცალკე, რომელიც დადის აქეთ დაძრწის და აი ამ სიარულში აქეთ იქ მაღაზიებში შესვლაში, გამოსვლაში რაღაცას პოულობს. განგებობ ამ სიტყვას, რა თქმა უნდა, და აი ესე არსებობს. ხომ, არ იყო ის გეორგიოსი. ის ადამიანი ქვეყანას არ აღაშენებდა. ანუ ქვეყნის საქმით არ იყო დაკავებული. იწყო საქმედ ქვეყანისა. და ნოე როგორც კი გადმოვიდა, ხომ? თუ გავიხსენებთ, რატომ შეინარჩუნეს ნოე, ხომ? იქიდან გამომდინარე უკვე ნოემ იცის
როგორი უნდა იყოს ქვეყანა, რომელსაც ის ააშენებს და ამიტომ დაიწყო საქმე ქვეყანისა. ეს არის ძველ ვარიანტში ბიბლიაში და ახალ ვარიანტში თანამედროვე წერია იყო მიწის მუშაკობად. მიწის მუშაკობაც კაია. ხო დიდი გაუბრალოებაა რა. ხო, დაქვეითება კი, დაქვეითება. ხო. მაგრამ ეს მიწის მუშაკობას და საქმედ ქვეყანისაც უკავშირდება მიწათმოქმედებას, რა თქმა უნდა და ჩვენ დღემდე ვერ გავხდით ფინანსური საბანკოერი და დღემდე ვართ მიწათმოქმედი, მიწის შემოქმედებით ვართ დაკავებული დღემდე. გლეხურიერი ვართ, არ ვიცი, სამეფოერიც ვართ ალბათ. ხო და აი ეს მნიშვნელობა იყო ჩადებული გეორგიოში, რომ მას შემდეგ რაც ღმერთმა ადამი და ევა გამოაძევა სამოთხიდან, ბაღიდან გამოაძევა, სადაც ბავშვობის ასაკი ჰქონდათ მათ, ხომ? და ჩარაზა ესე იგი დააყენა დარაჯი და უკან არ შევიდნენ, რომ უკან არ შევიდნენ. აი მას შემდეგ უთხრა ადამს და ევას, რომ ისე რა ქვია, შენი ისე რა ქვია, შრომით მოიპოვე პურიო, ხო? ანუ ეს რაც უთხრა, ეს იყო სწორედ საქმე ქვეყანისა. და ადამი იყო პირველი კაცი, რომელიც ამას აკეთებდა, მაგრამ მერე დაერია ქვეყანა ყველაფერი და ალბათ ყველა საქმეს ქვეყანისას აღარ ეწეოდა, არც მისი მოდგმა ქვეყანის საქმეს კი არ ეწეოდა, არამედ თავისთვის მაინც ცდილობდა. საქმეს ეწეოდა საკუთარ კუჭზე ზრუნავდა. და ამიტომ აი ნოე გამოჩნდა ისევ, რომელმაც დაუბრუნა ადამიანს, ანუ ადამიანის შვილებს დაუბრუნა კაცის სახელი. ნოე კაცმან. ნოე ანთროპოს. არა, კი, კაცის სახელი ბიბლიაში სულ სხვა რამეა. ვიდრე ადამს თიხისგან გამოძერწავდა, ხომ? მანამდე კაცის მოდელი შექმნა ღმერთმა. და ეს ბიბლიაში წერია, პირველი თავის ბოლოში წერია, რომ კაცის მოდელი შექმნა მათ სახეებრ, როგორების თუნიყვნენ, ისეთი. და ორ ვარიანტად შექმნა. ქოცად და ნაცად. მამაკაცი და დედაკაცი. ესეც წერია ბიბლიაში, ქართულადაც ესე წერია, მე რაც ვიცი ახლა ინგლისურადაც ესე წერია man and woman და რუსულადაც ესე წერია. Жен, муж, чина, муж и жен. Муж, чина и женщина. და ეს მნიშვნელობები არ მესმის ამის, მაგრამ woman და man ეგ მესმის მნიშვნელობები და დედაკაცი და მამაკაცი მესმის, ანუ განასხვავა თავიდან. და ეს ორივე ესე იგი ადამიანის თიხიდან კი გამოძერწა ევა, მაგრამ ეგ გეგმაში ქონდა, ანუ პროექტში ქონდა ჩადებული სულ თავიდან. ხო? და ეს იყო კაცი. ეხლა დავუბრუნდეთ ახლა იმას, ხო, ანუ კონცენტრირდეთ თქვენ თემაზე. ხო, ეს ალბათ მნიშვნელოვანი ნაწილია კიდევ. აი ეს ბიბლიის ეს სიტყვები, ხო? იმიტომ რომ პირველ თავს ბიბლიისას რა ქვია? გენეზისი. ქართულად რა ქვია? დაბადება. დაბადება. თანავე დაბადება ქვია. ხო? რუსულად ქვია საინტერესო სიტყვა ბიციო, ხო? ბიციე. რუსულად. მაგრამ ერთ-ერთი სახელი ბიბლიისა არის შესაქმე. ქართული ბიბლიის აი პირველი ნაწილისა, რომელსაც დაბადება ქვია, ხო? იმ ნაწილის ერთ-ერთი სახელი არის შესაქმე. იმიტომ რომ გენეზისი გარდა იმისა, რომ გაჩნდები, ხო? უცებ. გარდა იმის გენეზისი ნიშნავს აი სწორედ საქმიანობის მიმართულება, მთელი ტენდენცია, მთელი გენეზისი ეს სიტყვა. ხომ და აი ეს ტენდენცია სწორედ შესაქმე სახელშია ჩადებული და არა დაბადებაში. ხო? და ამიტომ არის კიდევ მნიშვნელობა ეს ნოე ანთროპოს, კაცი, გეორგიოსი. ხო? საქმე ქვეყანასა იყო და რაკნა და დაასხა ვენახი. კი. დარგო ვენახი, ხო, იმიტომ რომ ვენახი არის აი მისი მიწის და მაგ ვენახის გარშემო შექმნა სახელმწიფო და ზოგადად
სახელმწიფო მშენებლობა შეიძლება იყოს, ანუ რეალური შესატყვისი სიტყვა გეორგიასი, სახელმწიფოდ მშენებლობა. სახელმწიფო დიახ. მშენებლობა. და აი ზუსტად იმის რომ აქ ამ მიწაზე და ამ გეოგრაფიულ ნაკვეთში ძალიან დიდი უზარმაზარი ისტორიის სახელმწიფოთ მშენებლობა არსებობდა და ცივილიზაცია, რომელიც სახელმწიფოთ მშენებლობის პირველ წყარო იყო დედამიწაზე, აი ამის წასაშლელად მოგვისპო ეს სიტყვები და დაგვარქვა კავკასკი რეგიონი. კი ბატონო, ხო. ეხლა ეს ერთი, რაც შეეხება გეორგიას, შეიძლება ბევრი ვილაპარაკე ამაზე და შეიძლება კიდევ ემოციურადაც ვილაპარაკე, იმიტომ მაგრამ ვილაპარაკეთ ამაზე ბევრი, რომ გვესმოდეს, რისი ეშინოდა სინამდვილეში რუსეთს, რაში გვეჯიბრებოდა და რატო გვსპობდა ასე ძლიერად, რომ თვითონ უნდა ყოფილიყო ის, რასაც ჩვენ წარმოვადგენთ. ყოველთვის უნდა აი ამის წართმევა. მაგრამ თვითონ არ გამოსდის ეს არასდროს. არასდროს არ დაემსგავს არც სახელმწიფოს, არც არაფერს წესიერს რუსეთი ვერასოდეს ისე კვდება და ისე იწყებს ახლა სიკვდილის პროცესს, რომ ვერასოდეს ვერ მიაღწია იმას, რაც უნდოდა და რასაც ჩვენ